ლონდონში TPC-ის Capital Market Days დღეა დღეს, სადაც TPC-ის top management-ის წარმომადგენლები ინვესტორებს და ანალიტიკოსებს შეხვდებიან და მათ ბანკის ფინანსურ შედეგებს, სტრატეგიას და სამომავლო გეგმებს წარუდგენენ. ყველა დეტალის გამხელის საშუალება რამდენად გვექნება, არ ვიცი, მაგრამ საინტერესო ამბებს რომ უწყოთ ელენე კვანჯელაშვილი მოგვაწვდის ლონდონიდან, ამას გიანონსებთ, ხოლო ანალიტიკის ეთერები ლონდონიდან გველოდება და იქამდე საქმიანდელის მაყურებლისათვისაც მოკლე მიმოხილვით გვერდება ელენე პირდაპირ ეთერში. მოგესალმებით. დიახ, ანა ბექა, მოგესალმებით. მე და გიორგი ჟივიძე უკვე ლონდონში ვართ. აქ ცოტა არ იყოს ცივა, მაგრამ ჩვენ მზად ვართ მუშაობისთვის. ცოტა ხანში დავიძრებით ალბათ უკვე ლონდონის საფონდო ბირჟისკენ, სადაც TBC ჯგუფი ინვესტორთა დღეს გამართავს. ლონდონის საფონდო ბირჟის ოფისში სხვადასხვა ქვეყნის 120-მდე ანალიტიკოს, ინვესტორს და ფინანსური სფეროს წარმომადგენელს ელოდებიან ცნობილი მოვლენების შემდეგ, რაც TBC ბანკის მხრიდან მილიონიანი ჯარიმის გადახდით და ამ ჯარიმის გადახდის შემდეგ ინტერესთა კონფლიქტის ნაწილში ეროვნულ ბანკთან დავის სრულად ამოწურვით დასრულდა, ცხადია ჩვენთვის, ბიზნეს მედიასთვის. ძალიან მნიშვნელოვანია ვიცოდეთ თუ რა მოლოდინები, რა ინტერესები არსებობს ინვესტორების მხრიდან TBC ბანკთან დაკავშირებით და მოხარულები ვართ, რომ ამაზე უშუალო დაკვირვების შესაძლებლობა გვეძლება. როგორც იცით, ინვესტორებს ექნებათ შესაძლებლობა, რომ მათ უკვე დეტალური კითხვები დაუსვან კონკრეტულად იმ მიმართულებების ხელმძღვანელებს TBC ბანკში, რაც მათ აინტერესებს და აინტერესებთ და ეს უკვე მოხდება მას შემდეგ, რაც TBC ბანკის მენეჯმენტის წარმომადგენლები და ისინი პრაქტიკულად სრულად არიან დღეს წარმოდგენილები აქ ლონდონში ინვესტორებისთვის, ანალიტიკოსებისთვის და ფინანსური სფეროს სხვა წარმომადგენლებისთვის დეტალ ურ პრეზენტაციებს გამართავენ სხვადასხვა მიმართულებით. მე ერთს გეტყვით, რომ საუბარი ასევე შეეხება ორ ახალ ბაზარზე TBC ბანკის ინტერესებს და TBC ბანკის განვითარების პერსპექტივებს უფრო დეტალურად ამ თემებზე და ასევე უფრო დეტალურად როგორც ინვესტორების, ასევე თავად ბანკის მენეჯმენტის წარმომადგენლების შეფასებებს შეგიჯამებთ ოდნა მოგვიანებით. დღეს გვიან საქმის კურსში, ხვალ დილიდან საქმიან დილაშიც და ანალიტიკაშიც. ანალიტიკა მინდა მაყურებელს ვუთხრა, რომ გავა პირდაპირ ეთერში ლონდონიდან და საქმიან დილაშიც ჩვენ უკვე უფრო დეტალურად ვისაუბრებთ იმ პირველ შეფასებებზე და მოლოდინებზე, რაც TBC ჯგუფს და ლონდონის საფონდო ბირჟის ოფისში შეკრებილ ინვესტორებს თუ სხვა სპეციალისტებს ექნებათ უკვე ინვესტორთა დღესთან დაკავშირებით. ასევე ძალიან საინტერესო არის ჩვენი აზრით ის პრეზენტაციებიც, განსაკუთრებით პრეზენტაციები, რომლებიც ეხება TBC ბანკის განვითარების სტრატეგიას და ასევე იმ ინოვაციურ მიდგომებს, რომლებსაც TBC ბანკი ნერგავს. მაგალითად, ეს არის პირველი სრულად ციფრული ბანკის ფეისი, ან თუნდაც იგივე ეჯაილის სტრუქტურა. მოკლედ, სასაუბრო შესაძამებელი და გასაანალიზებელი ბევრი გვექნება ამ რამდენიმე დღის განმავლობაში და ცხადია ჩვენ შევეცდებით საქმის კურსში ჩავაყენოთ დეტალურად ჩვენი მაყურებელი სხვა საინტერესო თემებით, რა თქმა უნდა, ლონდონიდან. მადლობა ელენე, მოკლედ Capital Market Day-ის შეჯამებას ველოდებით ელენესაგან დღეს ანალიტიკას წამყვანისგან საქმის კურსზე ეთერში და ხოლ ანალიტიკა გავა ლონდონიდან. ძალიან საინტერესო ამბები გველოდება, გარდა იმისა რომ თვითონ ამბავი ცალსახად მნიშვნელოვანი არის ქვეყნის ერთ-ერთი წამყვანი და ნომერ პირველი ბანკის Capital Market Day მნიშვნელოვან ინფორმაციას მოგცემს საქმიან მაყურებლებთან გასაზიარებლად, ასევე საინტერესო იქნება თავად ეთერებიც. მოკლედ, აუცილებლად დავდოთ ხოლმე ანალიტიკას ეთერში.